ბავშვობის საზოგადოებისთვის ყველაზე აქტუალური საკითხი არის კანონი, რომელსაც ოფიციალურად ჰქვია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი, ხოლო საზოგადოების დიდი ნაწილი მას რუსულ კანონს უწოდებს. ჩვენ დავინტერესდით ოზურგეთში, რას ფიქრობენ ადამიანები და რა პოზიცია აქვთ მათ აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით. ვიცი რომ არ უნდა იყოს, იმიტომ არ უნდა იყოს, თუნდაც რომ დემოკრატიულ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას უშლის ხელს, მე არ უნდა გითხრით. არ არის, რა ქვია, ისეთი კანონი, რომელიც ადამიანების უფლებებს, რა ქვია, და გააზრებს პირიქით, ხელახავს ადამიანის უფლებებს. გამჭვირვალობა ისეთაც იყო, ისეთაც იყო. ყველანაირი საშუალება იყო იმისათვის, რომ ქვია მოწმებიათ ყველაფერი. არავითარი გამჭვირვალებაზე არ იყო საკითხი. მთავარი არ უნდა იყოს, არავის უნდა კანონის შესორება, შეიძლება მუხლები შეიტანეს რაღაცა. არ შეიტანეს მუხლები, ეს გეულად ქმნიდნენ გამიზნულებები, რაღაცა მედია, არასამთავრობოები, სხვა და სხვა ხალხისათვის შევიწრებიან, რათა არჩევნებამდე მიშველებენ. საჭიროა მაი კანონი. ახლა საქმე რა შეიძლება იცი, საქართველო გახდა პლაცდარმი. საქართველოში იგზავნება თანხები და იგზავნება მერე აზერბაიჯანში მთავრობის საწინააღმდეგო ორგანიზაციებს ეგზავნება. აზერბაიჯანის მთავრობამ გააფრთხილა საქართველო. საქმეს მიხედეთ თუ არა, თუდაც აგიოთ საქმე. ფაქტობრივად არ დარჩენილა არც ერთი ქვეყანა, მათ შორის სახელმწიფო შტატები, ამერიკის შეერთებული შტატებიც, ევროატლანტიკურ სივრცეში, სადაც ამდე ხანს ჰქონდა ჩვენ დეკლარირებული, ჩვენ ქვეყანას დეკლარირებული ჰქონდა, რომ ჩვენ იქით მოძრაობდით, ხო? რომ არ გამოეთქვათ ძალიან დიდი წუხილი, შეშფოთება, რომ ეს კანონი ჩვენ სვლას უკეთესი მომავლისკენ ძალიან შეაფერხებს. შესაძლოა შეაჩეროს კიდეც. ძალიან მისაღებია, თუ არ ეშინიათ, იყოს ეს კანონი გამჭვირვალე და ძალიან კმაყოფილი იქნება ყველა და ინახოს ხალხმა, რას აკეთებენ, ყველაფერს რომ ოცნებას აბრალებენ და არის საშინელი მდგომარეობა და განუკითხაობა, ბოლო-ბოლო ხო უნდა დასრულდეს ეს ჩხუბი და დავიდარა. როცა კანონს გავეცანი, დავინახე, რომ არის დასმენის წახალისება, რაც ძალიან არ მომწონს. ასევე არ მომწონს, როცა პერსონალური ინფორმაციის გაცემის ვალდებულებას ეკისრებათ. ჩემი აზრით, მსგავსი ქმედებები და მსგავსი კანონი მოსახლეობის გახლეჩვას და დაპირისპირებას გამოიწვევს. მოგწონთ, არ მოგწონთ, რამდენად მისაღებია? ძალიან მოსაზონი. მეგობარს ებრძვი და მტერს მეგობრად იხდი. რუსეთზე ენას ვერ ამბობ. დაგიჭერენ, ანუ ამას ქცევემ გაგლახავენ. ანუ თქვენი აზრით აზიანებს ჩვენს გზას? აზიანებს, რეპუტაციას აზიანებს, ჩვენს წინსვლასაც და ეკონომიკურ მდგომარეობასაც, ყველაფერს აზიანებს. რუსეთი რამდენს გახმარებოდა აქ, უმის გარდა რა გააკეთა რუსეთ? 95 წელი ამერიკის ფინანსებით რო თავს იჩენდა საქართველო, მეგობარი იყო თუ მტერი?